საპრეზიდენტო არჩევნებს ეუთო საპარლამენტო ასამბლეიდან 50-ზე მეტი დეპუტატი დააგვირდება. მისია საქართველოში არჩევნებამდე რამდენიმე დღით ადრე ჩამოვა. ამის შესახებ ცნობილი გახდა დავით უსუფაშვილისა და რანკო კრივო კაპიჩის შეხვედრის შემდეგ. კრივო კაპიჩმა აღნიშნა, რომ ეუთოს სადამკვირვებლო მისიის ხელმძღვანელი ერთ-ერთი მნიშვნელოვანი ფიგურა იქნება და ის განცხადებას არჩევნებთან დაკავშირებით ეუთოს ევროსაბჭოს, ნატოსა და სხვა მისიების სახელებით გააკეთებს. ჩვენ ყველამ კარგად ვიცით, თუ რაოდენ დიდია როლი ეუთოს სადამკვირვებლო მისიის არჩევნების სამართლიანად ევროპული სტანდარტების შესაბამისად ჩატარებაში. მე დღეს შეხვედრაზეც კოლეგებს კიდევ ერთხელ მადლობა მოახსენე შარშანდელი მისიის მიერ გაწეული ძალიან სერიოზული და ნაყოფიერი საქმიანობისთვის. და მაყოფილება გამოვთქვი იმითაც, რომ წელს საპრეზიდენტო არჩევნების მოახლოებისთანავე ეუთო სათანადოდ გამოეხმაურა საქართველოს საგარეო საქმეთა მინისტრის თხოვნას, მიმართვას და მომავალი საპრეზიდენტო არჩევნები იქნება მათი კვალიფიციური ყურადღების და დაკვირვების ქვეშ. ჩვენ ჩამოსვლის მიზანია გზავნილი გადავცეთ არჩევნებში მონაწილე სუბიექტებს, რომ საპრეზიდენტო არჩევნების სტაბილურად და მუდმივ გაუმჯობესების გზით წარიმართოს. ჩვენ მოხარულნი ვართ, რომ ამ პროცესის მონაწილეები ვართ. ეუთოს საპარლამენტო ასამბლეა კვლავ ძლიერი მისიით იქნება წარმოდგენილი საპრეზიდენტო არჩევნებზე. რამდენიმე დღეში მისიის 50-მდე წევრი უკვე ესტუმრება საქართველოს. ეუთოს საპარლამენტო ასამბლეის დელეგაცია, როგორც უმრავლესობის, ისე უმცირესობის წევრებს შეხვდა. მოახლოებული საპრეზიდენტო არჩევნები ეუთოს სადამკვირვებლო მისიის ჩამოსვლის გადაწყვეტილება და წინასაარჩევნო არსებული ვითარება. შეხვედრებზე ძირითადად ეს საკითხები განიხილეს. ისაუბრეს ასევე საქართველოს ეუთოს მისიის აღდგენაზეც ეუთოს საპარლამენტო ასამბლეის დელეგაცია საქართველოს სამდღიანი ვიზიტით ესტუმრა. ერთი მთავარი თემა ბუნებრივია, ეს არის ჩვენი და ეუთოს ურთიერთობა მისიის აღდგენის თვალსაზრისით საქართველოში, რომელიც რუსეთმა დაბლოკა. ჩვენ ყოველთვის ვიყავით და ყველა რეზოლუციაში ავსახავდით ამ მოთხოვნას საქართველოსი, ოღონდ აქ ყოველთვის იყო ერთი პირობა, რომელიც ყოფილიყო გავრცელებული საქართველოს მთელ ტერიტორიაზე. ზათვათ, რომ გაიხსნა ეუთოს მისია საქართველოში და დემოკრატიული განზომილება მისი მოქმედებდეს მაქსიმალურად, რომდინარე იქიდან რომ დააკვირდნენ ქვეყნის დემოკრატიულ განვითარებას მომავალს, დააკვირდნენ იმ რეფორმებს, რომელიც ხორციელდება ქვეყანაში, სასამართლოს გამჭვირვალეობას, თუნდაც ეკონომიკურ და სოციალურ საკითხებს.